Хмаури Хелвачаурис муниципалитетис гамгеобаши шарабидзеების თემის რწმუნებული სამსახურიდან გათავისუფლებას მოხვა. Სოფლის მცხოვრებლები გამგეობასთან შეიკრიბნენ რწმუნებულად შალვა ზაქარაძის დანიშნა გააპროტესტეს და თანამდებობაზე მემედ ვერძაძის დაბრუნება მოითხოვეს. მოსახლეობა აცხადებს რომ რწმუნებული სოფლის მკვიდრი უნდა იყოს და ადგილობრივების პრობლემებს იცნობდეს. გამგებლის ახალ წარმომადგენელს კი ისინი არ იცნობენ და არ ენდობიან. მემედ ვერძაძი რომ სოფლის სამსახურება მასეთანად არ აპირობნება ვერც დადგება. და არც გვინდა და ვერ გააკეთეთ მაგის განაკეთებს არც ერთი ბარეული კაცი. ჩვენ ყავს ჩვენი სოფლის მინი გამგებელი, ძალიან შეგნებული, ჭკვიანი, ზილობიანი, რომ ადამიანის ყველას გაჭირებას რომ გულთან მიიტანს იმისთანა. მაინტერესებს რატომ ხსნიან? რა დააშავა? კარგის მეტი ამ კაცს არაფერი არ გუკეთებია სოფლისა. მთელი სოფელი კმაყოფილი აგერ არის და ნახეთ. Ну თუ ვერ მოიძებნა ჩვენ სოფელში ისეთი იმენა რომ ჩვენი სოფელზე ვისაც გული შესკილა იმას ემუშავა და ეგებნა. ვინა სატეხიდან გადმოვიდეს და ყოველ დღე ჩვენთან გამგებელი ყოველთვის მოგვიკითხა და ყველაფერს გვიკეთებ და ხელვაჩაურის გამგებელი აცხადებს რომ კანონის თანახმად სტრუქტურული რეორგანიზაცია მიმდინარეობს. ნადიმ ვარშანიძის თქმით რწმუნებული შტატი გაუქმდა და გამგებლის წარმომადგენელს ერთის ნაცვლად რამდენიმე სოფლის კურატორობა დაევალა. ამასთან აუცილებელია გამგებლის ნდობით ჭურვილი პირი უმაღლესი განათლების მქონე იყოს. ხელვაჩაურის გამგებელი შარაბიძეების მცხოვრებლებს შეჰპირდა რომ ადამიანები რომლებიც სოფლებში ნაყოფიერად მუშაობდნენ დასაქმდებიან. კანონით მოქმედებთ. არსებობს გამოსავალი, ჩვენ მუშაობთ ამ მიმართულებით. ჩვენ ვიცით რომ შეიცვალა და მოხდა ლიკვიდაცია თემის ადმინისტრაციული ერთეულის ორგანოს, ასეთი იმის რა ქვია, დასახელება აღარ გვაქვს. Куак эх ахали, ასე ვთქვათ, სტრუქტურა, სისტემა, რომელსაც ქვია გამგებლის წარმომადგენელი, გამგებლის წარმომადგენელი დაუნიშნეთ. 37 ადმინისტრაციულ ერთეულში გამგებლის წარმომადგენელი დაინიშნა. აქედან გამომდინარე, ჩვენ კიდევ მუშაობთ იმ მიმართულებით, რომ ეს ცოტაა და თემს დაჭირდება კიდევ დამატებითი სპეციალისტებით შევსება. ხელვაჩაურის გამგებლის წარმომადგენლად ჩარაბიძეებსა და მახვილაურში ქართული ოცნების აქტივისტი დაინიშნა. შალვა ზაქარაძე ამბობს, რომ ის სოფლის მკვიდრთა პრობლემებს კარგად იცნობს და მისი წინამორბედის დაწყებულ საქმეებს დაასრულებს. მე ამ სოფლებში დავდიოდი, იყო საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობდი, საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობდი, ადგილობრივ არჩევნებში მონაწილეობდი, ყავის ზონის ხელმძღვანელი. ასევე სოფლის გაჭირება და სოფლის იგი ძალიან კარგად ვიცი. ი პრობლემები ვიცი და პრობლემებიც იგი უკვე ხორციელდება და ჩვენი დაწყებული პროგრამებს ჩვენ გავაგრძელებს. თვითმართველობის შესახებ ახალი კოდექსის შესაბამისად ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის გამგეობაში 44 შტატი შემცირდა. 81 სოფლის რწმუნებულიდან თანამდებობა მხოლოდ 37-მა შეინარჩუნა.